აუდიტორიას რომ შემოგვერთით და დაინტერესდით ამ თემით და მე ძალიან მიმედოვნებ რომ ეს არ იქნება თქვენთვის რაღაც უჭერთ დაკარგული დრო და მინდა რომ გუწრფელად ძალიან დიდი მადლობა გითხრა ორგანიზატორებს ჯიპას პლატფორმას ეპეტის პონსა ყველა ადამიანს იმიტომ რომ მიუხედავად იმისა რომ დღეს რეალურად გვაქვს იმის შესაძლებლობა რომ ბევრი პლატფორმა გქონდეს და ები დავთმოთ ხო რეალურად იმ საჭიროებებზე მსჯელობას დისკუსიას რაც ძალიან გვაწუხებს საზოგადოების ყველა წევრს თანაბრად სამწუხაროდ ეს არასდროს არ რჩება რაღაც დღეს წესრიგში მსხავსი საკითხები და რა თქმა უნდა ვერცხლები თქვენ საერთოდ ზედმეტია საუბარი პოლიტიკურ პლატფორმებზე ხო ზეგან საფუძვლად განდევნილია ეს კრიტიკული რეფლექსიები დისკუსიები და რაც პრინციპში ეთყობა კიდაც ჩვენს ასე ვთქვათ პოლიტიკას რომელსაც იმ პოლიტიკას რომელსაც სახელმწიფო სხვადასხვა მიმართულებით აწარმოებს ამიტომ ძალიან დიდი მადლობა რომ ეს შესაძლებლობა შექმნით თქვენ და აქ მაინც გვაქვს მაგის საშუალება რომ ვისაუბროთ და რაღაც ინფორმაციები გავცავთ. მოკლედ ვიტყვი ვარ, მე ვარ თამარ გვასალია, სიცოცხლის სამართლის პოლიტიკის საკითხებზე ვმუშაობ რამდენიმე წელია და ბოლო წლების განმავლობაში ვიყავი ასევე სოციალური სამართლიანობის ცენტრის თანამშრომელი, რომელიც მეგიდითაც შეიქმნა ის კვლევა, რომლის მიგნებებზეც დღეს გვინდა რომ გესაუბროთ ისევე როგორც თქვენ გესაუბრეთ ამასთან დაკავშირებით. წინა კვირას წინა გამოსვლით თორმიკე გერლიანი, ხო? დღეს ჩვენ უნდა ვისაუბროთ თემაზე სისხლის სამართლის პოლიტიკის ფორმირების პროცესი საქართველოში და ძალიან ესე იგი სწორი წარმოდგენა რომ გქონდეს აუდიტორიას მინდა ერთი ორი სიტყვით ძალიან მოკლედ თქვა ახსნა ზოგადად რა იყო კვლევის იდეა, საგანი, მიზანი რა გქონდა, როდესაც კვლევაზე დავიწყეთ მუშაობა და კითხვა რომისთვისაც უნდა გვეპასუხა ხო კვლევის ფარგლებში და ვეცდები რომ მეტნაკლებად ახსნა მეთოდოლოგია როგორ მიმუშავოთ ამ კვლევაზე რომ აუდიტორიამაც იცოდეს როგორ სკოტემ თქვა ეს გახდათ რეალურად სოციოლოგიური და სამართლებრივი კვლევა, ეს არის სინთეზი ამ ორი სახის კვლევის. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ჩატარდა სოციოლოგიური კვლევა, რომელშიც ჩვენ მონაწილეობა არ მიგვიღია. ეს კვლევა თავიდან ბოლომდე გააკეთა სოციალური კვლევის და ანალიზის ინსტიტუტმა და გეტყვით რა იყო სოციოლოგიური კვლევის, რა დაფარა ზოგადად სოციოლოგიურმა კვლევამ. ყველა მოიცა მთლიანად ქვეყნის მასშტაბი, პრინციპში 9 რეგიონი. სულ ჰქონდა 17 ფოკუს ჯგუფი, 7-8 ინტერვიუერი. ინტერვიუ ჩატარდა 3 ჯგუფებთან და კვლევის სოციოლოგიური კვლევის მიზანს რა თქმა უნდა იყო რომ შეესწავლა დანაშაულის გამოწვევის სოციალური ეკონომიკური მიზეზები, ხო? ჩვენ ჰქონდა თვისობრივი და რაოდენობრივი კვლევა სოციოლოგიური კვლევის ფარგლებში და 3 ჯგუფი ეს გახდათ ყოფილი მსჯავრდებულები და ამჟამინდელი მსჯავრდებულების ოჯახის წევრები, ხო? სამწუხაროდ რა თქმა უნდა ჩვენ არ ჰქონდა იმ შესაძლებლობა, რომ უშუალოდ ჰქონოდა კონტაქტი და უშუალოდ ჰქონოდა ინტერვიუების შესაძლებლობა ამჟამინდელ მსჯავრდებულებთან, რადგანაც როგორც იცით, ძალიან რთული არის, ასე ვთქვათ, მათ შორის დაშვების მოპოვება პენდენციურ სისტემაში და ამ შესაძლებლობა არ მოგვეცა, თუმცა ჰქონდა შესაძლებლობა, რომ ამჟამინდელი მსჯავრდებულების ოჯახის წევრებს გავსაუბრებოდით. ჩვენ რა თქმა უნდა არ მიგვიღია უშუალოდ მონაწილეობა სოციოლოგიური კვლევის ნაწილებში, თუმცა მე ვეცდები, რომ სოციოლოგიური კვლევის მიგნებები ასევე გამოვიყენო, გამოვყვეთო ეს ძირითად მიმართულებები, კონტურები, ასე ვთქვათ, რაც დაგვანახა ამ კვლევამ და ის საფუძველზე ჩვენ შემდგომ უკვე სამართლებრივი ანალიზი გავაკეთეთ. სოციოლოგიური კვლევის საფუძველზე ჩვენთვის იყო იდგა ამოცანა ჩვენს წინაშე რომ გვეპასუხა რეალურად მოგვიხდინა ამ ასე ვთქვათ შედეგების სამართლებრივი ანალიზი და გვენახა სად იყო პრობლემა კანონმდებლობაში, რა ხარვეზები და რა გამოწმები გვაქვს ხო სამართლებრივი თვალსაზრისით სისხლის სამართლის პოლიტიკის ფორმირების ნაწილში სახელმწიფოში. რა იყო ასე ვთქვათ ძირითადი კითხვები, რომელიც სოციოლოგიური კვლევის ნაწილში დაისვა, ამასაც გეტყვით, ეს გახლავთ ის თუ სოციოლოგიური კვლევა მიზნად ისახავდა იმისთვის რომ შეესწავლა დანაშაულის გამოწვევის სოციალური და ეკონომიკური ასპექტები, შეესწავლა ასევე დანაშაულის შესახებ ინფორმირებულობის დონე საზოგადოებაში, ანუ ამაში გულისხმობა ის თუ რამდენად ფლობდა საზოგადოება ზოგადად დანაშაულის შესახებ ინფორმაციას, ასევე იმას თუ რა სამართლებრივი შედეგები შეიძლება მოხდეს კონკრეტულ დანაშაულებრივ ქმედებას.
რა არის დანაშაულის გამოპირობებელი სოციალური ფაქტორები საზოგადოების ასე ვთქვათ აღქმა, როგორია ამასთან დაკავშირებით საზოგადოების განწყობა, ასევე შეესწავლა ის თუ რა მდგომარეობა უბიძგებს ადამიანს რომ ჩაიდინოს კონკრეტულ ხასიათის დანაშაული და პრევის ერთ-ერთი ამოცანა იყო ასევე ის რომ განესაზღვრა უფრო მეტად რა ტიპის ადამიანები იდენენ ასე ვთქვათ დანაშაულს, ხო და აღსაუბარია ის ორი სახის დანაშაულს დანაშაულზე რომელსაც ასევე ახსნე რას მოიცავდა ეს დანაშაული, ხო? და კვლევის ფარგლებში შეფასდა ასევე დანაშაულის ჩამდენი პირების უფლებრივი მდგომარეობა და ზოგადად ასე ვთქვათ ნარსისტული პოლიტიკა დანაშაულების მიმართ. კვლევის ფარგლებში ასევე სოციოლოგიურ კვლევის ფარგლებში შეისწავლეს რესპონდენტთა მოსაზრებები იმ შესახებ თუ რომელი დანაშაულის ჩადენა და მეტი ყოველ ხშირად და რა ფაქტორები განაპირობებს მას, რა დგას ამის უკან, მათ შორის დემოგრაფიული მონაცემები, განათლების დონე, ასე ვთქვათ, სოციალური ინტეგრაციის საკითხები, დასაქმება და ასე შემდეგ. ჩვენ მქონდა აქცენტი ორი სახის დანაშაულზე, რომელიც შეირჩა რამდენიმე ასე ვთქვათ კრიტერიუმის გათვალისწინებით. პირველი ეს გახლავთ ის თუ რა იყო ყველაზე გავრცელებული დანაშაულის ამ ქვეყანაში იმ პერიოდისთვის, ეს გახლავთ საკუთრების წინააღმდეგობის მარკები დანაშაულის ორი სახე, გლუდობა, ძარცვა და მეორე ნაკო დანაშაული. გარდა იმისა, რომ ეს დანაშაულები გახლავთ იმ პერიოდში დაგსაუბარი 2019 წელზე, როდესაც ყველაზე დაიწყეთ ჩვენ მუშაობა, ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული დანაშაული ეს არის დანაშაულის ის კატეგორიები, რა თქმა უნდა, სადაც ყველაზე მეტად არის მხილვადი და თვალსაჩინო სოციალური და ეკონომიკური ფაქტორები, ხო, როგორც დანაშაულის გამომწვევი ფაქტორი, განსაკუთრებით კი ქურდობა ძარცვის ნაწილში, ხო? და თავისუფლად ნარკოდანაშაული ცალკე აღებული ასევე საინტერესო იყო კუმებისთვის, იმდენად რამდენადაც ზოგადად სახელმწიფოში ჯერ კიდევ ძინა რეპრესიული ნარკოპოლიტიკა, ნარკოპოლიტიკა გვაქვს დღემდე, ხო? და ამ ხო, ეს იყო რეალურად ასე ვთქვათ ჯგუფი დანაშაულების კატეგორია, სახე, რომლის საფუძველზეც ჩვენ გავაკეთეთ კვლევა. უფრო ხილვადი რო იყოს აუდიტორიისთვის და ნათელი ყველაფერი, მინდა ვთქვა, წლებთან დაკავშირებით გამარტება გავაკეთოთ. ჩვენ დავიწყეთ კვლევაზე მუშაობა 2019 წელს, ამიტომ ეს კვლევა დიდწილად ფარავს 2019-20 წლების მონაცემებს და შეიძლება რაღაც კონკრეტულ ადგილებში დღის მდგომარეობით უკვე გქონდეს ცვლილება, თუმცა არ ვფიქრობ, რომ რამდენი მიმართულებით შეიძლება იყოს ესეთი ცვლილება, რომელმაც შეიძლება შინაარსი არსობრივად შეცვალოს, ხო? და ყველგან თუ სადმე ამის საჭიროება დადგება, უცხოდ ვიტყვი, რომ აღნიშნავ ამას, რომ შეიძლება ცვალებადობა იყოს რიცხვების, რომ ქონდეთ უფრო მეტი წარმოდგენა. რა თქმა უნდა, დაინტერესების შემთხვევაში შეგვიძლია რომ გაგიზიაროთ ორივე დოკუმენტი, მათ შორის სოციოლოგიური კვლევის ნაწილი, ორივე ენაზე არის, ხომ მისაწვდომი თუ ვინმე დაინტერესებს, გითხარით ანმე ან კოდეს, რა თქმა უნდა, გამოგიგზავნით ყველას. რაც შეეხება უშუალოდ რომ გადავიდეთ სამართლებრივი ნაწილის სამართლის პოლიტიკის ფორმირების საკითხებზე, ერთი რამ რაც უნდა აღნიშნო არის ის, რომ ჩვენთვის ცალსახად არ ყოფილა ამოცანა, რომ ხელახლა შეგვესწავლა და ახალი სახელი დაგვერქმია სისხლისამართლის იმ პოლიტიკაზე, რაც ადრე ჩვენს ქვეყანაში ჰქონდა, ჩვენ ქვეყანაში ჰქონდა სახელმწიფოში, თუმცა რა თქმა უნდა ის კრიტიკა და ზოგადად კრიტიკული რეფლექსია იმ პოლიტიკის, ის არის ის, რაც ამ კვლევას გასდევს ლაიტმოტივად და ამას რა თქმა უნდა ჩვენ ვერც ვერ ავუმდით, იმიტომ რომ რეალურად ის პოლიტიკა, რომელიც დღეს მოქმედებს სახელმწიფოში, არის დიდწილად დაფუძნებული და შესაბამისად გამომდინარე წინა ხელისუფლების პერიოდში არსებული სისხლისამართლის პოლიტიკიდან, ხო? სისხლისამართლის პოლიტიკის ფორმირებაზე დაკვირვება, მსჯელობა, დაგვანახა ერთი რამ თავიდანვე, რომ ვთქვათ, და ეს იყო ის, რომ თუნდაც წარსულ პერიოდში და ალბათ უფრო მეტად იმ პერიოდში და დღესაც, როდესაც სახელმწიფოს უჭირს დააკმაყოფილოს ეს ბაზისური სოციალური საჭიროებები და ზედმეტი ასაუბარი საერთოდაც ღირსეული სოციალური პირობების შექმნაზე, როდესაც სახელმწიფოს ეს ხელთან ეწიფება, შეიძლება ითქვას, რომ სახელმწიფო ყოველთვის დგას, ასე თქვა, თქვათ ძუნების წინაშე, რომ მან გამოიყენოს სისტემატიკური როგორც რეპრესიის მექანიზმი, ხო? და წინა ხელისუფლების პერიოდში პრაქტიკულად არსებული, ასე თქვა, სისხლისამართლის პოლიტიკა არის ამ იდეის და ამ მიდგომის ნათელი.
მოხატულება, ხო? როდესაც სახელმწიფოს არ ქონდა იმ შესაძლებლობა, რომ მას შეექმნა ღირსეული სოციალური პირობები საზოგადოებისთვის, მან საზოგადოებას შესთავაზა სისხლსამართალი და სისხლსამართლის მექანიზმები მოჩვენებითი, ასე ვთქვათ, წესრიგის შესაქმნელად, ან კიდევ უკვე არსებული წესრიგის შესანარჩუნებლად, ხო? და ეს იყო რეალურად ეს პოლიტიკა სტრატეგია, რომელმაც უშუალოდ ეს გავლენა იქონია მთლიანად საზოგადოებას და საზოგადოების უდიდესმა ნაწილმა ამ პოლიტიკის შედეგები ფიზიკურად და ხილულად განიცადა, ხო, განვიცადეთ ეს სხვადასხვა სახით. იმ პერიოდში არსებული აგრესიული ანტიკორუფციული საპოლიციო დანაშაულის ნაღდე გატარებული რეფორმები გახსოვთ, რომ მხისიერი ეფექტის მქონეც კი იყო, ხო, და ამას საზოგადოების დამოკიდებულება შემდგომ როგორც უკვე გამოჩენა უბრალოდ გახდომის შემოდარსებული პოლიტიკის მიმართ. თუმცა და ხო, საზოგადოებას არ ჰქონდა თუმცა ნეგატიური დამოკიდებულება ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ამას რაღაც სახის მხისიერი შედეგები ჰქონდა, ხო? თუმცა ეს არ იყო რა თქმა უნდა გრძელვადიანი და გრძელვადიანი შედეგებზე ორიენტირებული. თუმცა სისხლსამართლის ასეთი მძიმე ინტერვენციით და ადამიანის უფლებების მასშტაბური, ასე ვთქვა, დაღვევის ფონზე საზოგადოების კეთილგანწყობა, რა თქმა უნდა, ამ სტრატეგიამ დიდი ხნით ვერ შეინარჩუნა, ხო, და საბოლოო ჯამში ჩვენ დავინახეთ ის, რაც დავინახეთ, რომ სისხლსამართლის რეპრესიული პოლიტიკა პრაქტიკულად გახდა იმჟამინდელი, ასე ვთქვა, ხელისუფლების ყისიერი აღზევების, ასე ვთქვა, მექანიზმი და ბოლოს უკვე დრამატული პოლიტიკური დაღმასვლის მიზეზიც კი, ხო? გვახსოვს ასევე იმ პერიოდში აგრესიულ რეფორმებთან ერთად მასშტაბური დაკავებები და პარალელურად ცხადი ეკონომიკური ეფექტის მქონე სამართლებრივი მექანიზმების გამოყენება. თქვენ გახსოვთ, ასე ვთქვათ, საპროცესო შეთანხმების გამოყენების პრაქტიკა, როგორ უსამართლო და აგრესიული ჰქონდა იმ პერიოდში სახელმწიფოში, სარჯოთა განსაზღვრის რეპრესიული წესი, ხო, შეკრებითობა სარჯოთა, მაღალი ჯარიმები სარჯების სახით, ქონების კონფისკაციის და წესის განსაზღვრა, საჯელოსნობის დაწესებულებაში ვიზიტებისთვის კონკრეტული თანხების დაწესება, რომელიც სხვათაშორის დღემდე პრობლემაა და ამაზეც ვისაუბრებთ. და რეალურად ამ ყველაფრით რა მოხდა, რომ ქვეყანაში სადაც ასე ვთქვათ ღირსეული სოციალური დაცვა მოწდომები იყო, რომელსაც თავის მხრივ უნდა ქონოდა უმნიშვნელოვანესი ეფექტი მათ შორის დანაშაულის პრევენციის და დევიაციური ქცევების შეკავების თვალსაზრისით, რეალურად ჩაანაცვლა სისხლსამართლის პოლიტიკამ, ხო? სახელმწიფომ საზოგადოება სოციალური პოლიტიკის ნაცვლად შესთავაზა სისხლსამართლის პოლიტიკა, ხო? და ამასთან ახლდა პარალელურად ძალოვანი სტრუქტურების გაძლიერება და პროკურატურის ფეტიში, ხო? თქვენ გახსოვთ, რომ პროკურატურმა იმ პერიოდში აბსოლუტურად ხელშემოიწია სასამართლო სისტემა და სასამართლო სისტემა აბსოლუტურად უძლური აღმოჩნდა იმისთვის, რომ მას მართლმადიდებლების სახელით, ასე ვთქვათ, დაესხვია ადამიანის უფლებები, ხო? და დაეცვა ფუნდამენტურ დონეზე მაინც ადამიანის უფლებები და თუ აღწევი 2007 წლის მონაცემებზე მონაცემები აქვს შეფასებული Human Rights Watch კრიტიკულად, როდესაც ის საგანგაშო მაჩვენებლად თვლის და რა თქმა უნდა კი არის ეს ობიექტური მოცემულობა იყო, როდესაც საქართველოში იმ პერიოდში 0.1% იყო გამომართლებელი განაჩენების, ასე ვთქვათ, მაჩვენებელი, რაც რა თქმა უნდა იყო აბსოლუტური კრახი მართლმადიდებლების სისტემის, ხო? და მოგვიანებით მე ეს ამ დონის მასშტაბური რეპრესიების ფონზე ცხადია, რომ ის ნაბიჯები, რაც მოგვიანებით სახელმწიფო 2009 წლიდან გადადგა, ხო, რეალურად ეს იყო მნიშვნელოვანი, თუმცა აბსოლუტურად არასაკმარისი იმ რეპრესიის კომპენსირებისთვის, რაც იმ პერიოდის განმავლობაში სახელმწიფოში ჩვენ ვიხილეთ. აქ საუბარია 2009 წელს დაწყებული რეფორმებზე, მათ შორის სისხლსამართლის საპროცესო კოდექსის ფორმირების თვალსაზრისით. თქვენ იცით, რომ ამ პერიოდში უკვე შეიქმნა და ჩამოყალიბდა განისაზღვრა, ასე ვთქვათ, სისხლსამართლის პოლიტიკის სახელმძღვანელო პრინციპები დოკუმენტის სახით, გენერალური პროკურორის ბრძანებით, თუ მთავარი პროკურორის ბრძანებით, სადაც ასე ვთქვათ, შეიძლება აბსოლუტურად სისხლსამართლის საპროცესო სტადიები და სისტემა, ხო, და მათ შორის ასე ვთქვათ დამკვიდრა დისკრეციული დევნის პრინციპი და ასე შემდეგ, რაც შემოვიდა აბსოლუტურ სასამართლო, რომელსაც მეტნაკლებად უნდა აღედგინა სასამართლო შეკრული ღირსება, თუმცა რა თქმა უნდა ეს მექანიზმები არ იყო არანაირად საკმარისი იმისთვის, რომ ასე ვთქვათ ის რეპრესია დაეჩრდება, რაც გამოვიარეთ, ხო, დროთა განმავლობაში. და დღეს, როდესაც ამხელა გამოცდილება გვაქვს, ანუ რეპრესიის და ესეთი მაგალითები გვაქვს, დღეს ყველა დღეს უფრო მეტად გვაქვს და ასე ვთქვათ, შესაძლებლობა კი არა, უფლება, რომ სახელმწიფოს მოთხოვოთ დაგვანახოს როგორ შეცვალა მან ეს პოლიტიკური კურსი და საერთოდ
მოახერხა თუ არა ამის ცვლილება, ხო, რა ისწავლა რა მაგალითი მიიღო ამისგან სახელმწიფო ახალი პოლიტიკის ფორმირების მიზნით, ხო? და რა ვითარება გვაქვს დღეს ამაზე რომ ვისაუბროთ. თქვენ გახსოვთ რომ 2012 წელს ახალი პოლიტიკური ძალა მოვიდა სახელმწიფოში სისხლსამართლის პოლიტიკის გაცხადებული ლიბერალიზაციის იდეით, ხო? და უნდა ითქვას რომ ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი ინიციატივა განსაკუთრებით ქართული ოცნების მართლობის პირველ პერიოდში დაინიცირდა სახელმწიფოში და ეს შესუსტება ასე ვთქვათ რეპრესიის სისხლსამართლებრივი რეპრესიის შესუსტება ასევე დაიწყო მათ შორის პრაქტიკასაც, ხო? გარდა იმისა რომ საკანონმდებლო დონეზე მაგალითად შეიცვალა საბჭოთა შეკრებითობის წესი, ჩვენ დავინახეთ რომ აბსოლუტურად იკლო მნიშვნელოვანი ნატიკო პატენტების მაჩვენებელმა შეიცვალა საპროცესო შეთანხმების გამოყენების პრაქტიკა სასამართლოში და ასე შემდეგ, ხო, ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ ნაბიჯები გადადგა სახელმწიფომ და ობიექტურობა მოითხოვს სიტყვას, რომ სახელმწიფომ შეასუსტა სისამართლებრივი რეპრესია, მაგრამ კვლევა, დაკვირვება და ანალიზი ანახებს იმას, რომ სახელმწიფომ ვერ შეძლო აბსოლუტურად გარდაიქმნა და შეეცვალა დანაშაულთა ბრძოლის სტრატეგია, ხო? სახელმწიფო დღესაც მოქმედებს დანაშაულებრივ ქმედებებზე მხოლოდ დასჯის ძალით და სასჯელის ძალით და მას სამწუხაროდ არ შესწევს უნარი რომ აღმოფხვრას დანაშაულის გამომწვევი მიზეზები და ეს იყო პირველი მიგნება რომელიც უშუალოდ სოციოლოგიური კვლევის ანალიზმაც ასე ვთქვათ სოციოლოგიურმა კვლევებმაც ჩვენ დაგვანახა, ხო? სოციოლოგიური კვლევის შედეგები აჩვენებს რომ ამ სახის დანაშაულთა უმრავლესობა ახსაუბალია საკუთრების მიმართულ დანაშაულებზე წვრილმოქმედობაზე, ძარცვაზე, სწორედ ძინე ეკონომიკური მდგომარეობით ეკონომიკური მოწყობადობით არის გათვალისწინებული, ესე იგი გამოწვეული და მაღალი ფინანსური ვალდებულების შედეგად ხდება. სამი ძირითადი მიზეზი რომ დავასახელოთ, რომელსაც ყველაზე ხშირად მოუთითებენ სოციალური კვლევის ფარგლებში, სოციალური კვლევის ფარგლებში რესპონდენტები, რატომ ჩაიდინა დანაშაული ასე ვთქვათ ქურდობის და ძარცვის თვის მსჯავრდებულმა ადამიანმა ის გახდათ. ზოგადი ვალები ძიმე ფინანსური მდგომარეობა, ეკონომიკური სიტუაცია, მეორე ეს გახდათ აზარტული თამაშებით გამოწვეული ზარალი ფინანსური და მესამე ეს გახდათ საბანკო სესხი, ხო? სამი ძირითადი მიმართულება, რაც გამოავლინა ამ სოციოლოგიურ მოკლევამ, ეს გახლავთ მიმართულება, რომლისთვისაც სახელმწიფო პოლიტიკა დღემდე არის რეალურად მოქმედო. უბრალოდ სახელმწიფოს არ აქვს ამათი პოლიტიკა აი ამ ესე გამოწვევების დასაცავად, ხო, მათ შორის აზარტულ თამაშებთან მიმართებით ძალიან დიდი სოციალური ასე ვთქვათ პროტესტის პროპაგანდის მიუხედავად ეს არის მიმართულება, რომელსაც სახელმწიფო არც კი განიხილავს, მე ასე ვიტყოდი, არც კი განიხილავს, რომ ამ კუთხით რამე ასე ვთქვათ აქვს შესაძლებელი, ხო? და ცალკე თემა არის საერთოდ საბანკო მაღალი საბანკო განაკვეთები, რომელიც კიდევ უფრო დიდ დარტყმას აყენებს სახელმწიფოს და ისედაც გაჭირვებულ ასე ვთქვათ მოსახლეობას უფრო მეტ ასე ვთქვათ ფინანსურ მარცხებში აღწევს, ხო? ძირითადი გამოწვევები, რომელიც სახელმწიფოს გააჩნია სოციალური მიმართულებით, ამ გამოწვევების მიმართ სახელმწიფოს პოლიტიკა არის სუსტი, ხო, ვერ პასუხობს რეალურად ამ გამოწვევებს სახელმწიფოს არსებული პოლიტიკა და რა თქმა უნდა ამ მოცემულობაში, როდესაც სოციალური პოლიტიკით ვერ ასხვებს დანაშაულის გამოწვევ მიზეს, ამ მიზეზებს სახელმწიფოს რჩება ერთადერთი მექანიზმი და ეს მექანიზმი ზნეაქსი სისხლსამართალი, ხო? დასჯის მექანიზმი, სასჯელის მექანიზმი, რომ გარკვეული დროით შეაკავოს, ასე ვთქვათ, დანაშაულით გამოწვეული შფოთვა საზოგადოებაში და ამყაროს მოჩვენებითი წესრიგი, თუმცა რეალურად რა თქმა უნდა მაინც წლებზე ბრუნავს, იმიტომ რომ როდესაც ეს ადამიანები თავისუფლდებიან სასჯელახსნების სისტემიდან, დგება იგივე მდგომარეობა, ხო? იგივე ვითარებაში ხვდებიან, არ არის გაუმჯობესებული არც ერთი ვითარება, რომელიც მათ დაიცავს ხელახალი დანაშაულისგან. რომელიც შეაკავებს რეციდივის მოქმედებას ამ მიმართულებით, ხო? რა თქმა უნდა, ნათელია ის, რომ სისხლსამართლის არსებული პოლიტიკა არის ყველა რეაქციულ მიდგომებზე ორიენტირებული და მხოლოდ სასჯელის ძალით მოქმედებს ამ მიმართულებით, ხო?
თქვენ ნახავთ ძალიან დიდ კრიტიკას, ვრცელ კრიტიკას ყველაში იმასთან დაკავშირებით, რომ ქვეყანაში საკმარისად არ მიერგება პრევენციული მექანიზმები. ხო, სხვადასხვა მიმართულები დღემდე არ არსებობს პრევენციის პოლიტიკის ერთიანი დოკუმენტი, ხო? ყველაზე მნიშვნელოვანი გამოწვევა, რაც დანაშაულთა მცურის თვალსაზრისით სახელმწიფოს დღემდე გააჩნია, არის ის, რომ სახელმწიფო არ ატარებს ერთიან კრიმინოლოგიურ კვლევას. სახელმწიფომ არ იცის, რა კრიმინოგენული ვითარება აქვს ზოგადად ქვეყანაში და საერთოდ ზედმეტია საუბარი კონტექსტუალიზებულ კვლევებზე, ხო, მაგალითად კონკრეტულ ტერიტორიულ ერთეულებში ჩატარებულ კვლევაზე, რომელმაც შეიძლება ისეთი სურათი დადოს, რომ იქ საჭირო იყოს აბსოლუტურად განსხვავებული ინტერვენცია, სახელმწიფოს აბსოლუტურად განსხვავებული, ასე ვთქვათ, პოლიტიკა იმ კონკრეტულ ტერიტორიულ ერთეულში მისი მახასიათებლების გათვალისწინებით, ხო, სახელმწიფოს ეს მონაცემიც კი არ აქვს. არ აქვს მთლიანი, ასე ვთქვათ, დანაშაულის შესახებ მთლიანად არ ფლობს ინფორმაციას და ამის საპირწონების პროები, რომელსაც ასე ვთქვათ, დანაშაულის ინფორმირების შესახებ კვლევები, რომელსაც პროკურატურა ატარებს დროთა განმავლობაში, ეს არის ერთადერთი, რომელიც რეალურად სახელმწიფოს გააჩნია. არ არის იმ მოცემულობა, არ არის იმ მოცულობის, რომელზეც სახელმწიფომ შეიძლება რომ პოლიტიკა დააშენოს, რომელმაც შეიძლება გამოკვეთოს ძირითადი ტენდენციები და რომელმაც შეიძლება განსაზღვროს რა უნდა იყოს სახელმწიფოს ზოგადი პოლიტიკური, ასე ვთქვათ, მიდგომა სისხლსამართლის, ასე ვთქვათ, პოლიტიკა როგორი უნდა იყოს ის ამასთან დაკავშირებით. კვლევაში თქვენ ნახავთ იმას, რომ სუსტია ქვეყანაში რესოციალიზაციის მექანიზმები, ხო, რამაც საშუალებები სისტემიდან დაბრუნების შემდეგ უნდა შეუწყოს საპირთა ინტეგრაციას საზოგადოებაში და ჩვენ ვისაუბრებთ, ასე ვთქვათ, კორექციონალიზმის იდეაზე, რომელზეც დაფუძნებითაც სახელმწიფო დღეს მოქმედებს საშუალებების სისტემაში არსებული ადამიანების მიმართ და იმ მექანიზმების სიდუხჭირეზეც, ასე ვთქვათ, სიღარიბეზე, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია იმისთვის, რომ ღირსეული რეინტეგრაცია, ახალი დაბრუნება მოახდინოთ საზოგადოებაში, ასე ვთქვათ, საჯანმრთელობის სისტემის დაბრუნების შემდეგ ადამიანების ხელი შეუწყოთ ადამიანებს, რომ დაბრუნდნენ ისინი კვლავ საზოგადოებაში, ხო? ამ მოცემულობაში პარტია რეალურად გვაქვს მოცემულობა, როდესაც სახელმწიფო ვერ ცდება დანაშაულის, მე ვიტყოდი, ხელოვნური იურიდიფიკაციის, ხელოვნური იურიდიფიკაციას ვერ ცდება. ანუ სახელმწიფოსთვის ერთი რამ არის მნიშვნელოვანი, რომ ქმედების, ასე ვთქვათ, ქმედებაში იპოვოს დანაშაულის შემადგენლობის ნიშნები, რომ დაიწყოს მასზე რეაგირება, ხო? და ალბათ ბევრი თქვენ ვფიქრობთ, რომ სწორია, ეს ასეც უნდა იყოს. რა თქმა უნდა, ანუ სახელმწიფო მაგ უნდა დატოვოს რეაგირების გარეშე არცერთი ქმედება, რომელიც შეიძლება იყოს, შეიძლება შეიცავდეს დანაშაულის ნიშნებს, ხო? და მასზე რეაქცია, ეს არის საზოგადოების დაკვეთა და ასე შემდეგ, ხო? თუმცა ერთი რამ, რაც ნათელი და ცალსახა არის, რომ სახელმწიფო დანაშაულზე რეაგირებას ასრულებს სწორედ ამით. სახელმწიფო დანაშაულზე რეაგირებას ასრულებს სწორედ კონკრეტული ადამიანის მართსაჯულების სისტემაში მოხსნით, ხო? გამამტყუნებელი განაჩენის გამოტანის შემდეგ სახელმწიფოს არ აინტერესებს ის დანაშაული და ის ქმედება. ამას გულისხმობს სწორედ, როდესაც ვამბობ, რომ სახელმწიფო მოქმედებს ხელოვნური იურიდიფიკაციის მოტივით. მისთვის თავი არის, რომ პირველი დანახოს დანაშაულის შემადგენლობის ნიშნები და მეორე ის, რომ ეს აღკვეთოს, ხო? და ცალკე სტადია შემოდის უკვე, როდესაც საუბრობს საშუალო ცხოვრების სისტემაზე, იმიტომ რომ ეს ცოტა ცდება, ასე ვთქვათ, უშუალოდ დანაშაულზე რეაგირების სტადიებს და ეს უკვე მეორე ეტაპზე გადადგმას საშუალო ცხოვრების სისტემაზე, როდესაც მიდგება საქმე, ხო? აქ ასრულებს სახელმწიფო რეალურად დანაშაულების ქმედებაზე რეაგირებას, მაშინ როდესაც ამით უნდა იწყებდეს დანაშაულზე რეაგირებას, ხო? პირველი გამოავლინა, აღკვეთა და მერე რასაკეთებს იმისთვის, რომ არ მოხდეს ხელახლა ეს დანაშაული. აქ სახელმწიფო საკითხზე პასუხი არ აქვს, ხო? და ამ მოცემულობაში, ამ ვითარებაში ძალიან მნიშვნელოვანია ყურადღება მივაქციოთ რაღაც რაოდენობრივ მაჩვენებლებსაც, სტატისტიკურ მონაცემებსაც, რომ უფრო მეტად ნათელი გახდეს ჩვენთვის
ის თუ რა უნდა გააკეთოს რეალურად სახელმწიფომ და რას არ აკეთებს ის ხო? თქვენ კვლევაში ნახავთ იმას, რომ სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მონაცემებით, როდესაც რომ კვლევაზე მუშაობდით 2019-2020 წლებში, 2020 წელს იყო ქვეყანაში უმუშევრობის დონეს უმუშევრობის ყველაზე მაღალი მაჩვენებელი 2014 წლის შემდეგ, ხო? მან მიაღწია 24%. 2019 წლის მონაცემებით საარსებო შემწეობის მიღები ადამიანთა რაოდენობა გაიზარდა დრამატულად, ხო? მან 11.9% მიაღწია კვლევის თანახმად და 2020 წლის მონაცემებით სოციალურ პაკეტებს 164.612 ადამიანი იღებდა, საერთო ჯამში, ხო? სოციოლოგიურმა კვლევამ თავის მხრივ გამოავლინა, რომ 10%-იც კი არ არსებობდა ისეთი გამოკითხვა შორის, რომელთა შემოსავალი დანაშაულის ჩადენამდე 700-დან 1000-ზე მეტი იქნებოდა, ხო? და აბსოლუტურ უმრავლესობას არ გააჩნდა, ასე ვთქვათ, სტაბილური შემოსავალი, ან მათ სტაბილური შემოსავალი იყო აბსოლუტურად მძიმე იმისთვის, რომ საბანკო ბალები და სესხების დასაფარად ყოფნიდა მხოლოდ, ხო? ამავე დროს 9%-ზე მეტი, 51.4% აღმოჩნდა ისეთი, რომელსაც საჯავშობის სისტემაში მოქცევამდე ჰქონდა მხოლოდ საკვებისთვის საკვარისი თანხა, ხო, და მათ არ ჰქონდათ თანხა რომ ოჯახის წევრებისთვის და მათთვის შეძინათ თქვათ ტანსაცმელი და ამისთვის ხშირად ჭირდებოდათ რომ თანხები ან დაეზოგათ ან უარეს შემთხვევაში ესესხათ და ისე საბანკო ბალები დაიდოთ ამისთვის, ხო? მხოლოდ მეხუთე წახემატებოდა მათი ნაწილი ვისი შეფასებითაც ესე იგი საკვების ხიდვაც კი გასაჭირი იყო, ანუ მეხუთედი იყო, აი გამოკეთდა მეხუთედი იყო ის რაოდენობა, რომელსაც ანუ თქვა საკვებისთვისაც კი არ გააჩნდა თანხა და 1.7% ზუსტად რომ გითხრათ და არ მოგატყუოთ, გახდა მხოლოდ ის ადამიანების რაოდენობა, რომელსაც შეეძლო რომ ეყიდა ყველაფერი რისი სურვილიც მათ გააჩნდა, ხო? ესეთი მოცემულობა აქვს ქვეყანას და ამ დროს ამ ვითარებაში სახელმწიფოს არცერთ პოლიტიკურ სტრატეგიულ დოკუმენტებში პირველ ადგილას კი არა, საერთოდ არცერთი პოლიტიკის დოკუმენტი არ ეთმობა ქურდობა ძარცვის დანაშაულებზე რეაგირებას, ხო? და როდესაც ვამბობთ პოლიტიკის დოკუმენტებზე, რას გულისხმობთ? სტრატეგიული დოკუმენტები, რომელიც შემუშავებულია მათ შორის შეიარაღებულ სამინისტროს პროკურატურის სისტემის მიერ, ხო? და თქვენ დაინახავთ, რომ 2020, 2022, 2022, 2027 წლების სტრატეგიული დოკუმენტები, რომლებიც ამოწყებაში არის შემუშავებული, ძირითადად ეხება ორგანიზებულ დანაშაულებს. აქ არის საუბარი არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების საკითხებზე, ნარკოდანაშაულებზე, კიბერუსაფრთხოების საკითხებზე, რაც რა თქმა უნდა არის აბსოლუტურად ერთმნიშვნელოვნად ძალიან აუცილებელი საკითხები, რომელიც სახელმწიფომ უნდა დაფაროს და რომლის წინააღმდეგაც სახელმწიფოს უნდა ჰქონდეს ნათელი პოლიტიკა, თუმცა ეს მეტყველებს იმაზე, რომ სახელმწიფოს არ რჩება ადგილი, თუ არ ვიცი რა და ანუ არც სულვილი და ვერც აცნობიერებს ალბათ იმ აუცილებლობას, რომ მან ამ სტატისტიკური მონაცემების გათვალისწინებით სტრატეგიული პოლიტიკის ნაწილი გახადოს სოციალურ და ეკონომიკურ საფუძველზე წარმოშობით დანაშაულების პრევენცია, ხო? და ამ ვითარებაში, როდესაც სახელმწიფო არ დგამს რეალურად ნაბიჯებს იმისთვის, რომ ამ სახის დანაშაულების გამოწვევის მიზეზები აღმოფხვას, რა ვითარებაში ვართ, რომ სხომა რა წარმოებს რეალურად სახელმწიფო იმ დანაშაულს, რომლისთვისაც ის ადამიანს სჯის, ხო? რომლის ჩადენისკენაც თვითონვე უბიცკებს, ხო? რა არის სინამდვილეში ის ხმედება, რომლისთვისაც სჯით ადამიანებს, ხომ არ არის ეს პროტესტი არსებული სოციალური უთანასწორობის უწყობის წინააღმდეგ, ხო? სხვათა შორის, ბოლო პერიოდში ქონდა კიდეც ამის რამდენიმე მაგალითი, თქვენ გახსოვთ, რამაც ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, ასთა სხვადასხვა და დებატები გამოიწვია მათ შორის სოციალურ ქსელებში, აბსოლუტურად დაიყო საზოგადოების მეტყვა ამასთან დაკავშირებით, ამ кейსებთან დაკავშირებით და საზოგადოების ერთი ნაწილი ამტკიცებდა, რომ რა თქმა უნდა სახელმწიფოს ყოველთვის აქვს უნებლიობა, რომ მან ნებისმიერ, ასე ვთქვათ, დანაშაულებრივ ქმედებაზე ნიყისიერი და ეფექტიანი რეაგირება მოახდინოს, არ აქვს მნიშვნელობა მის თუდად რო ვთქვათ ბექგრაუნდს, მათ შორის სოციალურ ეკონომიკურ ვითარებას. რა თქმა უნდა, საზოგადოება ყოველთვის იგი სახელმწიფოსგან, რომ მისი რეაქცია იყოს დაუყოვნებლივი და მისი რეაქცია იყოს ეფექტიანი, მაგრამ საზოგადოება ელის ასევე სახელმწიფოსგან იმას, რომ მან
ცოტა უფრო მე შორს გაიხედოს, ანუ ის გაცდეს, აი ზუსტად იმ სფეროს, რომელზეც საუბრობდით, რომ მან არ დაასრულოს დანაშაულზე რეაგირება კონკრეტული პირის საშემოსავლო სისტემაში მოქცევით, ხომ? სახელმწიფოს ასევე აქვს მოგებულება, სახელმწიფო საზოგადოებას ასევე აქვს სახელმწიფოს გამოლოდინი, რომ ის უფრო შორს წავა და რომ ის, ასე ვთქვათ, იმოქმედებს იმ მიზეზების საწინააღმდეგოდ, რომელმაც ამ კონკრეტულ ადამიანს ამ კონკრეტული აქტის ჩადენა უბიძგახო. სხვა შემთხვევაში ჩვენ ვერ გავცდებით ხელოვნური იურიდიფიკაციის, ასე ვთქვათ, ტენდენციას და ყოველთვის იქნებით ამ ეტაპზე, ხო და ბიბლიით წრეს. საბოლოო ჯამში კვლევა, რასაც ანახებს, არის ის, რომ ისევ რეალურად დანაშაულის მართვის და დანაშაულზე რეაგირების სადავეები აბსოლუტურად აქვს მოქცეული ძალოვან სტრუქტურებს, ხო? სახელმწიფოს ისევ ძალოვანი სტრუქტურების ხელში აქვს დატოვებული ეს სადავეები და აქ არ შემოყავს, მაგალითად, სოციალური სამსახურები, აქ არ შემოყავს განათლების სისტემა, რომლებსაც პირველეს ყოვლისა უნდა ჰქონდეს წამყვანი როლი დანაშაულის პრევენციის ნაწილში, ხო? და დანაშაულის პრევენციაზე, როდესაც მიდგება საქმე, პირველი რაც უნდა გახსოვდეს არის ის, რომ სახელმწიფოს არ ესმის სწორად დანაშაულის პრევენცია. კვლევაც ამაზე მეტყველებს. სახელმწიფო დანაშაულის პრევენციასაც კი, როგორც აღკვეთას, ერთნიშნულად მოიაზრებს, როგორც აპრიორი საპოლიციო და საპროკურორო საქმიანობის ფარგლებში მოიაზრებს ამას. რაც არის დანაშაულის პრევენციის თვალსაზრისით აბსოლუტურად არასწორი მიდგომა, ხო? რეალურად სახელმწიფო პირველ ადგილზე აყენებს ორგანოებს, რომელსაც დანაშაულის პრევენციის თვალსაზრისით ბოლო სტადიაზე უნდა ერთვებოდნენ, ხო? და პირველ ადგილზე უნდა იყვნენ, როგორც აღნიშნე, ის, ასე ვთქვათ, სტრუქტურები, ის ორგანოები, რომლებიც პირდაპირ შემხებობაში არიან ადამიანებთან, იმიტომ რომ სისხლისამართლის პოლიტიკა, რა თქმა უნდა, და დანაშაულის პრევენციის პოლიტიკა მით უმეტეს არ არის პოლიტიკა, რომელიც ცალკე დგას რაღაც კონძულზე, ხო? ის ისევე, როგორც ვთქვათ, სხვა სოციალური საჯარო, ასე ვთქვათ, პოლიტიკის საჯარო პოლიტიკის მიმართულება ერთნიშნულად არის დაკავშირებული სხვა მომიჯნავ მედაგებთან. ის მარტო ცალკე აღებული სისხლისამართალი ვერ მიაღწევს თავის მიზანს და მით უმეტეს პრევენციულ მიზანს სახელმწიფოში, ხო? ერთ-ერთი ყველაზე ცუდი, ასე ვთქვათ, ცუდი მონაცემი, რომელიც ასევე მივიღეთ კოლეგებიდან, კოლეგებისგან, რაც გახდა ნათელი, გახლდათ დანაშაულის კონტექსტუალიზება, რომელზეც ვისაუბრებ პრინციპში, ხო, გაგვიგეთ და რას გულისხმობ ამაში. მაშინ გულისხმობ იმას, რომ სახელმწიფო საერთოდ უგულებელ ყოფს ადგილობრივ საჭიროებებს დანაშაულის შესახებ პოლიტიკის განსაზღვრის დროს, ხო? და როგორც უკვე აღნიშნეს, სახელმწიფო მარიც ის რეალურად რა რომელ ტერიტორიულ ერთეულში რა მიდგომით უნდა იმუშაოს, ხო? პოლიტიკის დონეზეც კი არ აქვს ეს განსაზღვრული და ერთი რამ რაც მინდა გითხრათ ამასთან დაკავშირებით არის ის, რომ სახელმწიფო სხვათა შორის ჰქონდა მცდელობა, რომ ადგილობრივი საჭიროებების როლი ცოტა უფრო მეტად გაეფართოვებინა სისხლისმღერის პოლიტიკის პროცესებში. 2008 წელს სხვათა შორის შინაგან საქმეთა სამინისტრომ დაიწყო ადგილობრივი საჭიროების ჩამოყალიბება, რაც გულისხმობდა იმას, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო მეთაურობის საქართველოს მთავრობასთან უნდა დაკომპლექტებულიყო დანაშაულის პრევენციის ადგილობრივი საბჭოები, სადაც ერთვებოდნენ არა მხოლოდ ძალოვანი სტრუქტურების წარმომადგენლები, არამედ თითოეული კონკრეტული ტერიტორიული ერთეულების წარმომადგენლები, ესე იგი სოციალური სამსახურის წარმომადგენლები, საგანმანათლებლო სისტემების წარმომადგენლები და იქნებოდა ფორმატი, სადაც კონკრეტული ტერიტორიულ ერთეულებში არსებულ მდგომარეობას განიხილავდნენ და ჰქონდა სახელმწიფოს იდეა, რომ თითოეული ადგილას არსებული მდგომარეობის გათვალისწინებით კონტექსტუალიზებულად შეექმნა დანაშაულების მართვის სტრატეგია, რაც იყო აბსოლუტურად სწორი და ესე იგი ლეგიტიმური გადაწყვეტილება, დანაშაულის მართვის სწორი გეზი, თუმცა სამწუხარო არის ის, რომ 2018 წელს, მას შემდეგ რაც რეალურად შეიქმნა საქართველოს თავობის დადგენილება მსგავსი ტიპის საბჭოების ჩამოყალიბების შესახებ, არც ერთი სხდომა შეგასახმის სამინისტროს არ გაუმართა, ხო? რეალურად ეს ისევ დარჩა პროცესსა და ერთ ხელ
რაც არ მოქმედია ამ საბჭოს ისე როგორც უნდა მოქმედა და მე უკვე 2018 წელს შეგასწრებდა სამინისტროს მენეჯმენტის წრების მე ეს საკითხი საერთოდ დაიხურა და ბოლოს როდესაც მუშაობით ამ ყველაზე მომართი შეგასწრებდა სამინისტროს ოფიციალურ წერილიც კი არ მოგწერეს და ისე მეგობრულად დაგვერეკეს საკითხეს რომ რას ვიზამთ უბრალოდ არც ერთი შეხდომა ამასთან დაკავშირებით არ შევიტარებია და შესაბამისად ნაირ ინფორმაციას ვერ მოგაცნობთ, ხო? ანუ ძალიან არასერიოზულია რა თქმა უნდა მსგავსი მიდგომა, თუმცა ძალიან სამწუხაროა ის, რომ რაღაც მცდელობა, რომელიც სახელმწიფოს ჰქონდა, ისიც კი ვერ გამოუვიდა, რომ რაღაცნაირად უფრო კონტექსტუალიზება მოეხდინა დანაშაულებრივი მდგომარეობის და ესე თქვა ადგილ-ადგილ განესაზღვრა სტრატეგიები, რაც იქნებოდა ძალიან მნიშვნელოვანი რა თქმა უნდა, თუმცა ამას ვერ მივახციეთ სამწუხაროდ და ეს მოდელიც ჩაგვეშალა, ხო? და ფორმირების თვალსაზრისით ძალიან სამწუხაროა ის, რომ უშუალოდ საქართველოს პარლამენტსაც არ აქვს სწორად დანახული საკუთარი როლი სისხლის სამართლის პოლიტიკის ფორმირების პროცესში, ყველაზე მუშაობის დროს ჰქონდა ჩვენ ამის ასე ვთქვათ, ცდილობა რომ რაღაც კონტაქტზე გავსულიყავით საქართველოს პარლამენტთან და გვეკითხა ზოგადად რა მიმართულება აქვს პარლამენტს, რას ფიქრობს ეს სამართლის პოლიტიკის საკითხებზე, როგორ ფიქრობს აი ამ როგორ წარმოუდგენია დაგეგმარება ზოგადად და პარლამენტის როლი როგორ წარმოუდგენია ეს სამართლის პოლიტიკის ფორმირების პროცესში, სამწუხაროდ არანაირ ერთი კეთილსაიმედო ასე ვთქვათ ფიდბექი მათი მხრიდან არ გქონია. საქართველოს პარლამენტმა ვითხრა, რომ ის რეალურად განსაზღვრავს სისხლის სამართლის პოლიტიკას იმით, რომ შეაქვს ცვლილებები სისხლის სამართლის კოდექსში, სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში, თუმცა რა თქმა უნდა ეს არის ეს არ არის ხო მომხდარი სისხლის სამართლის პოლიტიკის განსაზღვრა, ის არის ბევრად უფრო მნიშვნელოვანი და ასე ვთქვათ აბსოლუტურად სხვა, მათ შორის მეთოდურად სხვა გვარი პროცესი, რომელშიც პარლამენტი სამწუხაროდ საკუთარ როლს ვერ ხედავს, ხო? ანუ ეს პოლიტიკის ფორმირების დონეზეც კი თლიანად ეს პროცესი არის გადატანილი და დარჩენილი სამართალდამცავი სისტემების ფარგლებში, რაც არის ძალიან სამწუხარო, ამიტომ სამართალდამცავ სისტემას რაც შეუძლია ხედავთ ეს ერთადერთი რაც მას შეუძლია, ეს არის ძალით მოქმედება, სასჯელით მოქმედება და მართვა სასჯელის ძალით, ხო, ამას ვერცდება ჩვენი პრაქტიკები, რაც სამართალდამცავი სისტემის სისტემიდან გვაქვს დღეს. მეორე დიდი ასე ვთქვათ საკითხი, რომელზეც მეტნაკლებად, რომელიც ასე მინდა რომ დავფარო მეტნაკლებად, ეს არის საშჯელის მოხდის პროცესი, რესოციალიზაცია და რეინტეგრაციის პერსპექტივები და რა პრობლემები გვაქვს ამასთან დაკავშირებით სახელმწიფოში, ხო? წინა გამოსვლამ როგორც მახსოვს ისაუბრა ასე ვთქვათ თეორიებზე, რომელზეც მეტნაკლებად არის საყურებელი ჩვენ სახელმწიფოში, ასე ვთქვათ საშჯელის მოხდის პროცესი, ხო, და სამწუხაროდ ეს ვერცდება ისე კორექციონალიზმის იდეას, ანუ რომელიც ძირითადად მიმართულია არა იმისკენ, რომ გავლენა მოახდინოს და შეცვალოს მდგომარეობა, რომელიც განაპირობებს ანაშაულს, არამედ ეს არის მიმართული უშუალოდ ადამიანზე, რომელიც ჩადის ქმედებას და მის გამოსწორებაზე, ხო? ანუ თავის მხრივ თავიდანვე არასწორი მიდგომა გვაქვს ადამიანის მართვის და საჭირის მოხდის არასწორი მიდგომა სახელმწიფოში და არ გვაქვს ეს სწორად გააზრებული, ხო? თუმცა იმ მოცემულობაში, რა მოცემულობაში ცოტათ რა ძირითადი გამოწვევები აქვთ ამ შეერთებულ ადამიანებს, როგორია მათი ახმა პრეტენციული სისტემების ხშირად სხვადასხვაგვარად, როდესაც ამ საკითხებზე საუბრობდით სხვადასხვა აუდიტორიისგან, მომისმენია კრიტიკა, რომ აი რა გინდათ, ხო, დღეს არ საუბრობენ მშავდებულები იმ სახის რეპრესიაზე საშეფო ხსნების დაწესებულებაში, რაც იყო, რატომ ვამბობთ, რომ ანუ არაფერი არ შეცვლილა, ხო? ჩვენ არ ვამბობთ, რომ რა თქმა უნდა არაფერი არ შეცვლილა, უბრალოდ ობიექტურობა მოითხოვს თქვათ, რომ ადამიანის უფლებათა დაცვა და ადამიანის უფლებათა ბათა პრიმატი არის აბსოლუტურად სხვა რამ ვიდრე ეს ასე ვთქვათ სახელმწიფოს ესმის და ამ მიმართულებით მოხდა ძალიან ბევრი რამ გასაკეთებელი და უნდა შევანიშნოთ რა თქმა უნდა სახელმწიფო მისთვის რომ გადადგას ნაბიჯები და იმოქმედოს, ხო? სოციოლოგიური კვლევა სოციოლოგიურმა ყველა გამოხატა სარჯელის მოხდის გამოავინა სარჯელის მოხდის პროცესში რამდენიმე ძირითადი დაბრკოლება, რასაც საუბრობენ ძირითადად შავდებული პირები და ესე ვთქვათ ახლანდელი ამჟამად სარჯელის სასწავლებლის დაწესებულებაში მყოფი პირთა ოჯახის წევრები, ხო? ეს არის პირველი მოთხოვნა საჩივრებთან დაკავშირებული.
დაბრკოლებები, ვიზიტები და ჯანდაცვის წვდომა ჯანდაცვის სისტემაზე. ჩვენ მივუდებით ამ საკითხს ასე, რადგან ეს პრობლემა გამოიხატა სოციოლოგიური კვლევის ფარგლებში, დავიწყეთ ამის სამართლებრივი ძიება, სად არის პრობლემა სამართლებრივ ნაწილში, ხო, იქნებ რამე ცვლილებას მოითხოვს, ასე ვთქვათ, კანონმდებლობა. მოთხოვნა საჩივრების ნაწილში მჟავებულები ამბობენ, რომ მათ არ აქვს შესაძლებლობა დააფიქსირონ საკუთარი მოთხოვნები ან გასაჩირო კონკრეტული ქმედებების საშუალებას დაწესებულებაში ყოფნის დროს. უნდა ითქვას, რომ კანონმდებლობა ამ მიმართულებით საკმაოდ ბევრ გარანტიას იძლევა, ხომ, მჟავებულებს აქვს შესაძლებლობა, მათ შორის, რომ მიმართონ საჩივრების დაწესებულებას, გასაჩირონ საჩივრების დაწესებულების შიგნით მათ მიმართ არსებული მოპყრობა სხვადასხვა ინსტანციაში, მათ შორის მიმართონ სახალხო დამცველს და ასე შემდეგ, და საკმაოდ დიდი გარანტიები არის მათ შორის კანონმდებლობით დაწესებული ზუსტად იმ სახის საჩივრებთან დაკავშირებით, რომელიც ეხება არაადამიანურ მოპყრობებს, წამების შემთხვევებს, ხომ? იმიტომ რომ იქ კანონმდებლობით არის დადგენილი კონფიდენციალურობის დაცვის სტანდარტი და ასე შემდეგ. თუმცა რაშია პრობლემა? ჯანდაცვები ამბობენ იმას, რომ ხშირად როდესაც ისინი ითხოვენ ამ სახის საჩივრის დაწერას, არ არის დაცული მათი კონფიდენციალურობა, ხომ? ანუ ეს არის მეტნაკლებად პრაქტიკის პრობლემა, როდესაც ჩვენ შევხვდა მაგალითები, როდესაც ჯანდაცვები მიუთითებენ, რომ ყველა შემთხვევაში, როცა ისინი მოითხოვენ საჩივრის ფორმას, მოგახსენებათ, რომ მოქმედებს სპეციალური საჩივრის ფორმა, როდესაც საქმე ეხება არადამიანური მოპყრობის შემთხვევებს, ასე ვთქვათ, ციხეში მიღებული ტერმინით ვისაუბროთ, მწვანე ფურცელი, თუ გაგიგიათ, ნიშნავს იმას, რომ ეს ეხება უშუალოდ აი ამ საჩივარს, რაც დაკავშირებულია, ასე ვთქვათ, არსად ამ მოპყრობის საქმეებთან. და ჯანდაცვები მიუთითებენ, რომ ხშირად ინიშნავენ მათ სახელს და გვარს საჩივრების დაწესებულების წარმომადგენლები და შემდგომ უკვე აზრი არ აქვს ამ საჩივრის დაწერას, იმიტომ რომ მათ იციან, ვისგან მიდის საჩივარი საჩივრების დაწესებულებიდან, რაც რა თქმა უნდა აფრქოლებს ინტენსივობას, აფერხებს ინტენსივობას და მიმართვიანობას, ხო, ჯანდაცვებთა მხრიდან. მეორე ყველაზე დიდი დამატკოლებელი და რომელიც გავლენას ახდენს არა მხოლოდ საჩივრების ნაწილზე, არამედ ზოგადად ჯანდაცვებთა ყოფაზე, ეს არის არსებული სუბკულტურა, სამწუხაროდ, რომელიც კვლავ ბრუნდება ციხის სუბკულტურაში მყარად და ამაზე საუბრობს ინტენსიურად ბოლო წლებიას ახალ დამცველი, თქვენ მოგახსენებათ, რომ ეს არ აღიქმება სწორ შესტად საშუალებების დაწესებულებაში, რაც რა თქმა უნდა არის უმძიმესი პრაქტიკა და უმძიმესი შემთხვევა, ხო, თითოეული მშავდებულისთვის და გარეთ უკვე საზოგადოებაში მათი ოჯახის წევრებისთვის განსაკუთრებით. მეორე ყველაზე დიდი გამოწვევა ეს გახლავთ ვიზიტები, რაც არის მნიშვნელოვანი პროცესი იმისთვის, რომ არ მოხდეს პირის, ასე ვთქვათ, აბსოლუტური მოწყვეტა, ხო, საზოგადოებისგან და მას შეინარჩუნოს კავშირი. შეინარჩუნოს კავშირი სულიერ მიკროდონეზე, ხო, ოჯახის წევრებთან, ახლობლებთან. თქვენ ისით, რომ კანონმდებლობით ისედაც შეზღუდულია ერთ წევრთან შეიძლება საშუალებების სისტემაში მყოფ ადამიანს ჰქონდეს კომუნიკაცია, ხო, და ერთადერთი რაც აფართოვებს ამ წრეს, ეს არის ვიდეო პაიმების შესაძლებლობა, ხო, როდესაც არა მხოლოდ უშუალოდ ოჯახის წევრებს, იმ პირებს, რომლებიც კანონით არის განსაზღვრული, შეიძლება ჰქონდეს ასე ვთქვათ მშავდებულთან ხელმძღვანელზე, რომ ვთქვათ, ვიდეო ქოლი და ამით ნახონ და დაალაპარაკონ ისინი, თუმცა დაბრკოლება წარმოადგენს ის, რომ ეს არის თანხებთან დაკავშირებული ხშირად ამის შესაძლებლობა გარეთ ოჯახის წევრებს არ აქვთ, მითუმეტეს, როდესაც ეს უკვე ასევე ავლენს იმას, რომ ძირითადად საჯანმრთელობის დაწესებულებაში ხდება ის პირი, რომელიც არის მარჩენალი ოჯახის, ხო? იმიტომ რომ მასზე გადადის, ასე ვთქვათ, მას უნდა მიეტანათ ეს სახლში რაღაც საარსებო, მას ვთქვათ, გარანტია შექმნა ოჯახისთვის და ის მოხდება და ის ხდება საჯანმრთელობის დაწესებულებაში, რა თქმა უნდა, მერე უკვე ოჯახს უმძიმეს წვეთად აქცევს და აწევს ამ ადამიანის საპატიბოში ყოფნა, არა მხოლოდ საკუთარი თავისჩენის, არამედ მისთვის კონკრეტული, ასე ვთქვათ, სიკეთების შექმნის მიზნით, ხომ, იქ თუნდაც ვიზიტების თვალსაზრისით, თუნდაც ასე ვთქვათ, თანხების მიწოდების თვალსაზრისით და ასე შემდეგ, ხომ. და გარდა ამისა, პრობლემა არის ის, რომ თქვენ მოგახსენებათ, ვიზიტების შეხშირი არის დაკავშირებული იმასე, თუ რა ტიპის დაწესებულებაში იხდის პირი საშოს, ხომ, და დაწესებულებები რეჟიმის, სამაგეთო რეჟიმის მიხედვით განსხვავდება, ხო, განსაკუთრებით პრობლემური არის ვიზიტების შეხშირი დახურული და განსაკუთრებული რისკის მქონე დაწესებულებაში, რაც რა
თქმა უნდა არის პრობლემა და შეიძლება ამის კონსტიტუციურობაზეც მსჯელობა და დავა ალბათ, იმიტომ რომ ადამიანი რომელიც ისედაც მძიმე პირობებში იხდის სასჯელს, დამატებით ასევე ზღუდება მას და კომუნიკაციის შესაძლებლობა ხო გარე სამყაროსთან და ოჯახის წევრებთან. ეს არ აღემატება წელიწადში 21 შემთხვევას, როდესაც ის განსაკუთრებული რისკის ასე ვთქვათ დაწესებულებაში იხდის სასჯელს, რაც არის წარმოუდგენლად მცირე, როდესაც ადამიანს წელიწადში ერთხელ შეუძლია ხანძრი ვადით ჩახდეს ოჯახის წევრებს, ხო? და ერთ-ერთი ყველაზე კრიტიკული ესე ვთქვათ პრობლემა, რაც გაგვაჩნია ზოგადად, ეს არის წვდომა ჯანდაცვის სერვისებზე. სასჯელ აღსრულებაში თქვენ მოგეხსენებათ, რომ ჯანდაცვის სერვისებთან მიმართებით არსებობს ეკვივალენტურობის პრინციპი, რაც გულისხმობს იმას, რომ მთლიანად მთელი ქვეყნის ტერიტორიაზე ადამიანებს უნდა ჰქონდეთ შესაძლებლობა, ხელი მიუწვდებოდეთ, ასე ვთქვათ, ჯანდაცვის სერვისებზე თანაბრად. და არ აქვს მნიშვნელობა შეფქოში სექტორს სამოქალაქო უბრალოდ ჯანდაცვის სისტემა ამას ყოფს სამოქალაქო და პენტენციურ სექტორად და მისთვის აპრიორი ერთმნიშვნელოვანი არის ის, რომ ჯანდაცვის სისტემები ხელმისაწვდომი იყოს საჯანდაცვის დაწესებულებაში ზუსტად იმ დონით და იმ სახით, რა სახითაც ის სამოქალაქო სექტორში არის ხელმისაწვდომი, რაც რა თქმა უნდა ჩვენი ქვეყნისთვის არის უდიდესი პრობლემა, განსაკუთრებით დგება პრობლემა წარმოგამოკიდებულ პირებთან, რაც მეცნიერად არის ნარკოპოლიტიკის ნაწილი. რა თქმა უნდა, თქვენ მოგხსენებათ, რომ საქართველოში მოქმედებს ასე ვთქვათ ჩანაცვლებითი თერაპიის პრობლემა, ეს თერაპია პროგრამა, ეგრეთ წოდებული მეტადონის პროგრამას, რომელსაც ეძახიან, რაც იმ დოზით და იმ ხარისხით პენდენციურ სისტემაში არ არის დამკვიდრებული. სამწუხაროდ სახელმწიფოს ჰქონდა სხვათა შორის რამდენჯერმე მცდელობა, რომ ეს პროგრამა ბოლომდე შეეტანა ციხეებში, თუმცა ციხეებში არასდროს ჯანდაცვის დაწესებულებებში, თუმცა სამწუხაროდ ეს ვერ მოახერხა დღემდე სახელმწიფომ. აქ რაღაც ჯანდაცვის სამინისტრო და იუსტიციის სამინისტრო საბოლოოდ ვერ ჩამოყალიბდა, რომ ეს პასუხისმგებლობა არის ეს და ვერ შეიტანეს ეს პროგრამა სახელმწიფოს დაწესებულებაში, რაც რა თქმა უნდა არის უდიდესი პრობლემა და კიდევ უფრო დიდ, ასე თქვა, სუბცირე ფსიქოლოგიური წერხის ხოშა აყენებს ასე წარმოგამოკიდებულ პირებს, ხო, როდესაც მათ არ მიუჩნდება ელემენტალურ სერვისზე ხე. არანაკლებ დიდი პრობლემა დგება უკვე გათავისუფლების მერე, ხო? ყოფილი მშავდებულებისთვის, როდესაც ისინი ტოვებენ საჯანდაცვის დაწესებულებაში, მათ უწევთ რეალურად დაბრუნება იგივე ან უარესობისგან შეცვლითარებაში, რაც მათ დატოვეს, როდესაც ისინი შევიდნენ საჯანდაცვის დაწესებულებაში, ხო? მათ არ აქვს შესაძლებლობა, რომ დასაქმდნენ და მათ უჭირთ ინტეგრაცია საზოგადოებაში, სულ მცირე სტიგმების და დამოკიდებულების გამო, რაც მათ მათ საზოგადოებაში არსებობს. ერთი რამ, რაც უნდა გავითვალისწინოთ, ალბათ არის ის, რომ ზოგადად როგორც ეს აიას რა ქვია მაგას პენდენციური სისტემის თეორიები, რასაც ამბობენ, არის ის, რომ რესოციალიზაციის პროცესი არ იწყება გათავისუფლების შემდგომ, ხომ? რესოციალიზაციის პროცესი იწყება უშუალოდ საშენის მოხდის პროცესში, იმიტომ რომ საშენის სისტემას, პენდენციურ სისტემას აქვს ვალდებულება, რომ ამისთვის მოამზადოს მშავდებული, ხო? რა მდგომარეობა აქვს ამ თვალსაზრისით საჯანდაცვის დაწესებულებაში? ჩვენ მივმართეთ სხვათა შორის პენდენციურ სისტემას, მათ მოგვაწოდეს ძალიან ფართო ჩამონათვალი იმ პროგრამების, რაც მოქმედებს დაწესებულებებში სხვადასხვა მიმართულებით, თუმცა აქ არის ერთი მნიშვნელოვანი რამ. საჯანდაცვის სისტემაში დღეს ჩვენს ქვეყანაში მოქმედებს მაგალითად ერთი პროგრამა, რომელსაც ეწოდება მომზადება გათავისუფლებისთვის, სადაც ერთვებიან ის მშავდებულები, რომელსაც ერთ წელზე მეტი აქვთ, ხო, თორსები, ან 6 თვეში გადიან უკვე საჯანდაცვის დაწესებულებებიდან და აქ მათ შეუძლიათ სხვადასხვა სახის კურსები, კურსებში მიიღონ მონაწილეობა და მას ვთქვათ, რომ უტარდებათ მათ შორის ფსიქოლოგიური ტრენინგები, რომ რაღაცნაირად გაძლიერდნენ და მსად იყვნენ საზოგადოებაში ინტეგრაციისთვის, თუმცა რა არის პრობლემა? პრობლემა არის ის, რომ ეს ყველა დაწესებულებაში არ მოქმედებს, მხოლოდ არის შესაძლებელი კონკრეტულ დაწესებულებებში ამ პროგრამებში ჩართვა, მაგალითად დაბალი რისკის მქონე დაწესებულებებში.
და რაც რა თქმა უნდა არ არის ხოლმე საწყობი ყველა მშვიდობისთვის ხო თავისუფლ და რა თქმა უნდა ყველაფერს ისე როგორც ყველაფერს ამაზეც უდიდეს გავლენას ახდენს ციხეში არსებული სუბკულტურა რომელშიც არც თუ ისე მისაღები ან მსგავსი ტიპის ასე ვთქვათ აქტივობებში მჟავდებულების მონაწილეობა ხო საშუალოებრივი დაწესებულებებში მოხდება სხვადასხვა მაგალითად რამდენიმე სხვადასხვა სასწავლო კურსი რომელიც ასწავლის ხელობას მაგალითად მინანქანზე ტიხტიხო მინანქანზე მუშაობა და ასე შემდეგ ენების კურსი და ასე შემდეგ თუმცა აქ უნდა ვთქვათ ის თუ რამდენად ფარავს ეს ყველა მშავდებულის ასე თქვა საჭიროებას ხო თავიდან ბოლომდე და რამდენად არის ეს საკმარის იმისთვის რომ მართლა ადამიანმა იმდენად მტკივნეულად არ განიცადოს რესოციალიზაციის პროცესი რამდენადაც ისინი განიცდიან სათო რესოციალიზაციის პროცესი კი არ განიცადოს არამედ შეძლოს რესოციალიზაცია და კვლავ დაბრუნება ხო საზოგადოებაში ყველაზე დიდ დაბრკოლებას რომელსაც ეს ადამიანები მიუთითებენ, რომელზეც მიუთითებენ ყველა მიუთითებენ კვლევის პროცესში, კვლევაში არის ის, რომ მათ უჭირთ დასაქმება. და მე როგორც აღნიშნეს, დაკავშირებულია იმასთან, იმასთანაც, რომ ძირითადად საშუალებების დაწესებულებაში ხვდებიან ის ადამიანები ოჯახებიდან, რომლებიც არიან ხო შემოსავლის რეალური წყაროები ოჯახისთვის, ხო? და ზუსტად ამ ადამიანებს უჭერთ შემდგომ დასაქმება და ოჯახისთვის ჩენა, რაც უკვე ორმაგად დამთხმელია. ოჯახისთვის, ხო, ოჯახის წევრები ცალკე დაგანიცდიან სიხშირეს და ეს ადამიანი თავის მხრივ ფსიქოლოგიურ ცნებთან ერთად განიცდის იმას, რომ მას არ შეუძლია ასე ვთქვათ ოჯახს დაეხმაროს, ოჯახს თანაუდგეს მას შემდეგაც კი, როდესაც ის გათავისუფლდება უკვე და რასთან არის ეს დაკავშირებული. გარდა სტიგმასთან, გარდა სტიგმისა და იმ ასე ვთქვათ ფსიქოლოგიური ასპექტების ამთანსის დაკავშირებულია, მათ შორის პრობლემა არის კანონმდებლობაშიც, ხო? თქვენ ისიც რომ ერთ მნიშვნელოვნად საჯარო სამსახურში ასახე კანონით, ასე ვთქვათ, კანონით არ შეუძლიათ, ასე ვთქვათ, განსახედა მშაულისთვის ბრჯავდებულ ნასამართლებ პირებს საჯარო სამსახურში დასაქმება. სხვათა შორის ერთი რამ რაც უნდა ითქვას არის ის, რომ ორი ვიდრე ჩვენ მივიღებდით ახალ კანონს საჯარო სამსახურის შესახებ, თქვათ 2015 წელს გატარდა რეფორმა, ძველ კანონში იყო ჩანაწერი, რომ ხედველობაში არ იღებდა საჯარო, არ უნდა მიეღო საჯარო დაწესებულებას მოხსნილი ან გაფაცხებული სამართლობა, რაც დღეს კანონმდებლობაში არ გვხვდება, ხო? და რაც მეტნაკლებად ქმნის ასე ვთქვათ ორასრულანი შეფასების შესაძლებლობას და ძალიან მნიშვნელოვანი ამ ხრივ მათ შორის მაგალითად საჯარო დაწესებულების პრაქტიკის შესწავლა, როგორ განმარტავენ ისინი ამ ნორმას და აქცევენ თუ არა მათ შორის ამ ფარგლებში და ამ შემზღუდავ ნორმაში იმ პირებს, რომელსაც აღწყნებული ასე ვთქვათ ნასამართლობა ან მოხსნილი აქვთ ის, ხო? ამიტომ აი ეს ამ სახის ასე ვთქვათ კორექტივების შეტანა კანონმდებლობაში არის ნამდვილად დროული და აუცილებელი. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რაც დასაქმების თვალსაზრისით შეიძლება იდგეს, არის ის, რომ საჯარახურების სისტემა უზრუნველყოფს მათ შორის განათლებასა ხელმისაწვდომობას მშარდებული პირებისთვის, ხო? თქვენ მოგახსენებათ, რომ კანონმდებლობაში შეტანილი ცვლილების მერე გახდა შესაძლებელი, რომ მათ შორის უმაღლესი განათლების განათლებაც კი მიიღოთ მშარდებულებს, თუმცა აქაც ყოფს ის პრობლემა, რომ ესეც ყველა დაწესებულებაში არ არის ხელმისაწვდომი და მშარდებული უნდა იყოს განთავსებული კონკრეტულ დაწესებულებაში იმისთვის, რომ მან შეძლოს ამ პროგრამაში მონაწილეობა და ანუ დაასრულოს თქვა კონკრეტული უმაღლესი სასწავლებელი, რაც რა თქმა უნდა იქნებოდა ძალიან მნიშვნელოვანი გათავისუფლების შემდეგ, რომ დასაქმება შეძლებოდა მას, ხო? აქ ესეც თავის მხრივ არის დაკავშირებული, ასე ვთქვათ, საკანონმდებლო შეზღუდვებთან, გარდა იმისა, რომ ის მოქმედებს კონკრეტული ტიპის დაწესებულებაში და შეიძლება მაგალითად არ იყოს ხელმისაწვდომი დახურული ან განსაკუთრებული რისკის მქონე საჯარახურების სისტემაში განთავსებული მშავდებულებისთვის, სუმცირე უნდა იყოს გამონაკლისი, ასე ვთქვათ, კანონმდებლობაში და კანონმდებლობა უნდა უშვებდეს ამ შემთხვევაში კი პატიმრობის კოდექსი იმის შესაძლებლობას, რომ მოხდეს როტაცია, ანუ გადაყვანა ადამიანების იმ დაწესებულებაში სწავლის გაგრძელების მიზნით და შეიძლება ნუ ამ მსვლელობებზეც ფიქრი გასაკვირველია, ხო?
და ყველაზე პრობლემური ასპექტი ასევე გათავისუფლების შემდეგ გახლავთ მოჭაბებული საპოლიციო კონტროლი საშელოსნოების სისტემიდან გამოსული ადამიანების მიმართ. ეს არის ყველაზე ხშირად გაცემული პასუხი, თუ შეიძლება ასე ითქვას, მშავდებულების მიერ, ყოფილი მშავდებულების მიერ, რომლებიც აღნიშნავენ, რომ საშელოსნოების სისტემიდან გამოსვლის შემდეგ ისინი განიცდიან ასე ვთქვათ, მუდმივ კონტროლს და ზედამხედველობას, ასე ვთქვათ, პოლიციის დანაყოფების მხრიდან. ეს არის უდიდესი პრობლემა, რომელიც არ არის მხოლოდ არშემული პრობლემა, ხო, მხოლოდ ასე ვთქვათ, საშელოსნოების სისტემით. ეს არის უდიდესი პრობლემა, რომელიც ჩვენ გვაქვს ოპერატიული საქმიანობის თვალსაზრისით სახელმწიფოში, რომელიც უშვებს იმის შესაძლებლობას, რომ კონკრეტული მიზნით ხშირად დაუსაბუთებლად ადამიანები დაექვემდებარ ვიზუალურ მეთვალყურეობას პოლიციის სისტემების მხრიდან და განსაკუთრებით, რა თქმა უნდა, ამ თვალსაზრისით მოწყვლადი არიან ასე ვთქვათ, ის ადამიანები, რომლებიც ტოვებენ საშუალებების დაწესებულებას. ეს არის პოლიციის სისტემისთვის არამხოლოდ დანაშაულის პრევენციის მექანიზმის სხვათა შორის, რასაც ისინი ამბობენ, რომ ამ მიზანს ემსახურება რეალურად საპოლიციო კონტროლი, არამედ ეს არის